ყველაზე მთავარი, რასაც ეს აზიანებს, თუნდაც მოსმენა და გნებელთა მოსმენილი საჯაროს გამოტანა და გახმაურება არის ნდობის ნგრევა. ჩვენი ქვეყანა ვერ გამოვიდა საბჭოთა განწყობებიდან, როგორ უნდა ეურთიერთოს თავისი ქვეყნის მოქალაქეებს. Კრეფსების გამოქვეყნება მართლა ყველა ჩემს ფანტაზიას აჯობა. Როდესაც ვნახე, როგორ უსირცხვილოდ შეუძლიათ ბევრი ადამიანის პირად ცხოვრებაში იქექონ, შოკის მომგვრელი იყო მათი მითითებები, რომ მაგალითად უნდა ყურადღება მიექციათ იმ ადამიანებისთვის, რომელთანაც მე ვმეგობრობ. Ვისთანაც ხშირი ურთიერთობა მაქვს, მოწადინება, რომ შეიძლებოდა მათთან კონტაქტზე გასულა. Და როგორ აკვირდებოდნენ ჩემს შვილებს და იმ წლების მიხედვით მაშინ ჩემი შვილები იყვნენ მოზარდები, 14-15 წლისები და აკვირდებოდნენ მათ ურთიერთობებს, მათ მეგობრებს და ეს იყო ჩემთვის აი ყველა ზღვარს მიღმა. Თუ რას ემსახურება მოსმები, ძირთად ემსახურება კონტროლს. ეს არის მთავარი თემა, მთავარი მიზეზი, რის გამოც ხელისუფლება უსმენდა წინა და ახლაც უსმენს ალბათ რელიგიურ უმცირესობის წარმომადგენლებს და არა მარტო. ეს იყო 90-იანი წლების დამდე, ეს იყო 90 წლების შუაში, ბოლოს. ეს გაჩერდა მას შემდეგ, რაც დამთავრდა მართველობის ერთი სისტემა, მოვიდა ახალგაზრდა ხალხის მართველობა 2003-4 წლებში და მაშინ გაჩნდა იმისი შთაბეჭდილება, რომ დამთავრდა ეს ყველაფერი. როგორც მოგვიანებით აღმოჩნდა, არაფერი არ დამთავრებულა. ეს საქმე გრძელდებოდა. იმის მერე, რომ ვინმე რამეს მეუბნება, სალაპარაკო მაქვს შენთან, რა თქმა უნდა აქ არ გწერ, თემასაც კი აღარ მწერენ, რაზე უნდათ ლაპარაკი. აღარავინ არ მეკონტაქტება, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პერიოდი იყო, ურთიერთობები ძალიან რთული იყო, ხო? ყველას ურჩევნია, რომ სადღაც შემხვდეს, მოვიდეს ან მივიდე მე მასთან და ისე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს შიში სულ არსებობს, რომ ჩვენ მარტოები არ ვართ ამ საუბრისას. და ღვთისმსახურისთვის ამაზე დიდი кошмари არ არსებობს, როდესაც ადამიანი გულს გიხსნის და ის დარწმუნებული არ არის, რომ მარტო ერთი ადამიანი უსმენს. აღმოჩნდა, რომ ერთნაირად უსმენენ როგორც ასეთი თავისი სტრატეგიის მიხედვით, რომ ჩვენ რო საეჭვებათ მიგვიჩნევენ ჩვენც და მათთვის ძალიან სანდო რელიგიურ სფერო სივრცესაც და სანდო რელიგიურ მოღვაწეებსაც. აჩვენა, რომ ისინი ერთმანეთს არენდობიან და ანუ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ნამდვილად არენდობა მართლმადიდებელ ეკლესიას, მიუხედავად მაღალჩინოსნების ვებერთელა სანთლებით სირბილი ტაძრებში და პატრიარქთან აუდიენციები და დითირამბების მიუხედავად არენდობიან ისეთ დონეზე, რომ ისმინებოდნენ თურმე ძალიან ძალიან მაღალი რანგის სასულიერო პირები პატრიარქის ჩათვლით, ხო? რაც იმას ნიშნავს, რომ ეს მეგობრობა და სიყვარული, რომლის დემონსტრირებასაც ხედავთ ყოველდღიურად და განსაკუთრებით წინა საარჩევნოდ ხოლმე, არის ჩვენთვის საჩვენებლად და უნდობლობის ფონზე მათ უნდათ, რომ რამე ბერკეტი ჰქონდეთ, რომ მაგალითად გამოცდილებაში არსებობს, რომ თუკი ეკლესიას არ მოეწონება ხელისუფლება, შეუძლია ძალიან ქმედ ისეთი გადამწყვეტი აქტორი იყოს ხელისუფლების შეცვლის პროცესში. თუ ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ქვეყანას უნდა რომ წინ წავიდეს ემოციურად, ინტელექტუალურად, კულტურულად, დემოკრატიულად, არ უნდა დარჩეს არც ერთი საკითხი, რომელზეც არ იქნება აშკარად მსჯელობა და რომელზეც არ იქნება არამარტო საჯარო მსჯელობა, რომელზეც გაანალიზებაც არ იქნება და მისი შეფასება, რომ რა მოხდა და როგორ დამოკიდებულება ჩვენ გქონდეს აქედან მოკიდებულება. ჩვენ გავაგზავნოთ ასეთი დამოკიდებულება, კარგია ეს ჩვენი საზოგადოებისათვის, ჩვენი საქმიანობისათვის, არ არის კარგი. როცა არ ვენდობი ჩემს ხელისუფლებას, ხო?
ეს ანგრევს ამ ქვეყანას, ქსოვილს არღვევს. Და მე ამ დარღვეულ ქსოვილს ჭირდება ან რაღაცით ჩაკერება და რაღაცა უხეში ნაბიჯების გადადგმა, რაც კიდევ უფრო აფუჭებს საქმეს და რა რანაირადაც მოვდივართ კი გვეტყო. ამ Ну შემთხვევაში ეს იყო განსაკუთრებული გამიმართულებით, ანუ აქ კონტროლისა და რაღაც კონკრეტულ მიზეზებზე კი არ იყო საუბარი, უფრო მეტად იყო რეპუტაციური შელახვის თემა და ეს 37-იან წლებში ხდებოდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადად, ნუ რაღაცა მოესმოთ გაენადგურებინათ და აბსურდული მოგონებები და ანუ თვითონ ამბობენ ამაში თავიანთ ჩანაწერებში, აი შევქმნით ლეგენდა, რომლის თანახმადაც ჩვენი მიზანი იყო და არიენის რეპუტაცია შელახული იყო საკუთარ მუსლიმების და არა სახელმწიფო სამსახურის სამსახურისა მუსლიმებში. ნუ თუ მე არ ვენდობი ჩემს წინამძღვარს ამ შემთხვევაში მართლაც იმ საფრთხის შემცველად ვიქცევი, იმიტომ რომ ანუ მე სახელმწიფოსაც აღარ ვენდობი, ასე გამოდის, ხო? და ჩემი წარმომადგენელი როცა ჩემი პრობლემა ვერ მიაქვს, თუ კარგად გამოჩნდა მაგალითად ბათუმის ახალი მეჩეთის მშენებლობის პერიოდში, როცა ხელის კი მოუწერეს იმასთან დაკავშირებით, მეჩეთი არ ვენდობდოთ ბათუმში, წინამძღვრებმა, მაგრამ საზოგადოება ხალხმა თქვა, რომ ეს არ არის ასე და შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც პრაქტიკულად შეიძინა მიწისნაკვეთი და შეიქმნა ის სივრცე, რაც დღეს სამომცველო სახით არის გამოყენებული. და ეს პრაქტიკაც ღიად გვიჩვენებს, რომ ანუ დამოკიდებულება სახელმწიფოში, დამოკიდებულება მრევლის ადამიანებისას, რელიგიური მცირესობისა ძალიან სერიოზულ ზღვარს შორის არის და ეს საკმაოდ მართლაც პრობლემატურია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მიდგომა თუ სახელმწიფომ არ შეცვალა, შესაძლებელია აღმოჩნდეს რაღაც კრიზისული მდგომარეობაში. საქართველოს სივრცეში, პოლიტიკურ სივრცეში, ძირითადად პრეტენზიას აცხადებს ორი სუბიექტი, ასე ვთქვათ, ერთი ოფიციალური ხელისუფლება და მეორე ეკლესია, რომელიც თვლის, რომ მას მეტი გავლენები ჩანდა, მეტი ავტორიტეტი ჩანდა. ავტორიტეტი არის ძალაუფლება, მოგესალმებით. ამიტომ ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში მსგავსი რამ თქვა და მოძრაობა ზნეობრივ საკითხებს ეხება, გადახდომებს ეხება, თქვა სექსუალური ხასიათის დარღვევებს, რომელიც საეკლესიო პირისგან მით უმეტეს ძალიან ცუდად აღიქმება ადამიანების მხრიდან, იმიტომ რომ მაგალითად დაფიქსირებულია და პედოფილიის ფაქტები. ასევე იყო კიდე თქვა თანამშრომლობაზეც იყო ეს ამ ზუსტად ყველაფერი არ გაანალიზებულა, არც შესაბამისი რეაგირება მოყვება. სხვა წარმოვა საპატრიარქოს მეთოდიკა ალბათ იმას იქაც იყო გამოყენებული და ამაზე არ იყო მზარდი დისკუსია, რატო ხდება ეს და არ უნდა ხდებოდეს და რაღაცა მე პროტესტი არც გამიგია. მე ჩემ თავზე იმდენად არ მაქვს პროტესტი, როგორც ჩემზედაც მაქვს და ეს ძალიან არაიოლი იყო, მაგრამ იქ არიან ადამიანები, ჩემ შემთხვევაში არ ვამბობ, მარტო არის უფრო ვთქვათ ხომ ძინე შემთხვევები, რომ გაჟღერდა ამ საუბრებში მონაწილე პირების გვარსახელები, რომლებსაც ყავთ ქმარი, ცოლი, ოჯახები, მეუღლეები, შვილები და ასე შემდეგ. ანუ ის ადამიანები რატომ ისჯებიან, მაგას ვერ ხვდები. ეს არის უკვე ცოტა, მე მგონი, ეს ტერორი გაიქცა, რაღაც გაექცათ, მე მგონი. რეპრესიები რატომ აფერხებს ზოგადად საზოგადოების განვითარებას, რომ შიშია და მთელი რესურსი, ადამიანის ინტელექტუალური რესურსი მიდის აი ამ შიშთან გამკლავებაში.
და შიშის დროს ძალიან კლებულობს, ხო, უკვე ეს პროცენტულად განვითარება, იმიტომ რომ დიდი რესურსი იხარჯება ამ დროს და ადამიანი იმ თავართვისებავს, კარგავს თავის თავში თვითშეფასებას, თვით რწმენას და ნდობას და სილაღეს. აი ეს სილაღეა, ხო, და სითამამე, რომელიც ადამიანს გამოხატვის სივრცეს უქმნის და პირობას გარემოს, არა? რომ იყოს ღია და თავისუფლება მისცეს თუნდაც შეცდომის, თუნდაც აქცევის, თუნდაც ადგომის და ბოლოს აი ხო ვამბობთ ხომ აი გარდატეხის ასაკის ადამიანებიც არა რაღაცნაირად აი იქით მიეხა ჯახა აქეთ და რაღაც გამოვიდა და იპოვა რა თავისი გზა. საზოგადოებებიც ასეა ხო?